მომისმინე ადამიანს აინტერესებს ხო აი ამ წუთას რა ქნას, თორე გუშინ და ხვალ კი არა, აი ამ წუთას ეხლა მოცემულ სიტუაციაში როგორ მოიქცეს ადამიანი. ამ წუთას ვეუბნები, მერე მეც ამ წუთას, რა შვება ამ წუთას ირაკლი, სად არის? არა, მე რა ვიცი ამ წუთას რა შვება ირაკლი, სვავს ალბათ სადმე, რას იზამს? ხო და შენ ცადედი და დალიე. სად წავიდეთ, მოიფიქრეთ? ვაიმე სად წავიდეთ და ახალი სახინკალია მე და ბექა ვიყავით. ესე იგი, შევუკვეთეთ 44 არა, ხინკალი კი არა, 17 ხინკალი შევუკვეთეთ და 44 წუთი ვიყავით იქ, ხო? და ბექამ ცოტა ლუდიც დალია. კათხის 4/5 ალბათ, ხო? შენც იქ იყავი? ჩვენც წავიდეთ მაგარი გავერთოთ. ქეთევან, ამ წელიწადს წამოვიდე, რა გავაკეთო? ვაიმე, რა გააკეთო, იცით ამან? ავიღოთ არაყი, ჩვენ დავლიოთ და შენ მაგ წელზე შეიზილე. ქეთევან, ახლოს ზიხარ და რა მეუთხარი რა? სად მაცდის რა, მაცდის რა ეს?